Kartuli Otsnobis, Ahal Razadul, Mozrobis, Armamadrilla, Masatrabolo, Shonobastan, Arcia Dramartes, Mozrobis, Arubat, Pilishi, Hebis, Dachekhodra, Protestesta, Amtamaz, Sasso, Brute, Dakalakis, Mertan, Shekhodra, Moithoves. Kartuli Otsnobis, Armamadrilla, Journalist of Petitia, Dratres, Taramos, Tatsu, Standard, Oshirobit, Matimot, Honebia, Chamokali, Bebuli, Ahal Razadul, Organizatibis, Arabi, Petitia, Shehebis, Chekhoze, Moratorium, Miss Ramots, Hadabasam, Sati, Special, Risazo, Dobul, Omisi, Shekhnasit Hoven. Evandeli, axis მოთხოვნები იყო რაღაც თქმა უნდა ის რომ თქვი ქალაქ თბილისში შეწყდეს გამწვავი ტერიტორიების მასობრივი ჩეხვა და აღნიშნულთან დაკავშირებით ახალგაზრდულმა ორგანიზაციებმა ჩამოყალეს პეტიცია რომელსაც მიმართეს ქალაქ თბილისის მერიას. Ჩვენ გარემოსაცვლის ჯგუფი მთლიანად ხარს უჭერთ აღნიშნულ პეტიციას და მოუწოდებთ მასთან მიერთებისაკენ სხვა არასამთავრობო და პოლიტიკურ ორგანიზაციებს. Ძირითადად ორიენტირებული ვართ გარემოს დაცვაზე, რომ შეჩერდეს ეს მასიური ხეების ჩეხვა საქართველოში და არა მარტო თბილისში, ამან მასიური ხასიათი მიიღო მთლიანად საქართველოს მასშტაბით, რაც ვფიქრობ, რომ აზიანებს მთლიანად ქვეყნის ეკოსისტემას.